როგორ აამუშაო შენი იდეა, როგორ დაგეგმო შენი წარმატება, როგორ დაეუფლო ურთიერთობის ხელოვნებას. შემოუერთდი ჩვენს ფორუმს, შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. რადიო იმედზე. Საგუმშვიდობისა თქვენ უსმენთ რადიო იმედს, რომლის ღია ეთერშიც დაიწყო გადაცემა PR ფორუმი. მე ამ გადაცემის წამყვანი ნინი ხუგაშვილი ვარ და მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. დღევანდელი გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრებთ მედია ტურზე, როგორც PR-ის ერთ-ერთ ინსტრუმენტზე, რაც შეეხება მეორე ბლოკს, სტრატეგიული კომუნიკაციების აგენტო პერიტუს გრუპი ბლოგერების კონკურს აცხადებს თემაზე საზოგადოებასთან ურთიერთობის სფერო. დღეს დეტალებს გავარკვევთ გადაცემის მეორე ნაწილიდან. შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. Როგორც მოგეხსენებათ, იმისთვის რომ აწარმოო კარგი PR კამპანია, უნდა შეეცადო და გამოიყენო ყველა შესაძლებლობა და ინსტრუმენტი, რომელიც ამ სფეროს ახლავს თან. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და სხვათა შორის საკმაოდ ძვირადღირებულიც, რომლის ფუფუნებაც დღესათვის ჩვენთან ბევრ კომპანიას არ აქვს ან ვერ ითვისებს, არის მედია, იგივე პრესტური. რას ემსახურება ასეთი აქტივობა და რა სასარგებლო შედეგის მიღება ამისგან შესაძლებელი გავგებთ დღევანდელი გადაცემიდან. გარდა ამისა, ყველას მოგეხსენება, რომ ჩვენს ქვეყანაში მეტეოროლოგიურ ამპირებებმა გაუარესება დაიწყო, ტემპერატურა მკვეთრად დიკლო და სითბოს მოყვარულებმა, მე მგონი, დროა დავიწყოთ სამზადისი და მოვიძიოთ თბილი ქვეყნებისკენ გასაფრენი ადგილების ნუსხა. სად მიიღებთ ყველაზე კარგი ხარისხის მომსახურებას, თანაც მისაღებ ფასად გავიგებთ დღევანდელი გადაცემიდან. სტუმრად მოვიწვიოთ ტუროპერატორ ინტერკონტინენტალის PR და მარკეტინგული კომუნიკაციების მენეჯერი თათა საყვარელიძე. საღამშიდობისა თათა. მოგესალმები ნინი. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მით უფრო თუ გავითვალისწინეთ, რომ ცოტა ხნის წინათ თქვენმა კომპანიამ თავად განახორციელა მედია ტური, თანაც ქვეყნის ფარგლებს გარეთ, სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ დღევანდელ გადაცემაში ამ თემაზე სასაუბროთ სწორედ თქვენ მოგვეწვეთ და ძალიან დიდი მადლობა, მინდა გითხრათ აქვე, რომ მედია სფერო სრულიად არის ძალიან ბედნიერი, ნოსტალგიალით შევეცადეთ. გატვირთული, თუ ხშირად გაანებივრებთ ხოლმე, ვფიქრობ, რომ უფრო კარგი შედეგის მომტანი იქნება. ეს რა თქმა უნდა ლირიული გადახვევისთვის, მაგრამ მედია ტური როგორც PR-ის ერთ-ერთი ინსტრუმენტი, მოდი დავიწყოთ ამის შესახებ საუბარი და გვიამბეთ თუ შეიძლება. რას ემსახურება, როდის ვიყენებთ, რატომ ვიყენებთ, ვინ უნდა ჩავრთოთ, ვის აქვს ამის ფუფუნება და თქვენ თავად რატომ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ ასეთი აქტივობისთვის მიგემართა? ცნობილია, რომ ბაზარზე 91 წლიდან ხართ შემოსული, ასევე ფიქრობ, რომ მომხმარებლისთვის, ვინც ტურისტულად მიემგზავრება სხვადასხვა ქვეყანაში, იქნება მისთვისაც ალბათ ნაცნობი, რომ რამდენჯერმე გახდით საკმაოდ მნიშვნელოვანი ოქროს ბრენდის მფლობელი, როგორც წლის რჩეული ბრენდი საქართველოში. თქვენ გაქვთ ამის ფუფუნება? იცით რა, პრინციპში 23 წლის ხდებით უკვე. დღეს უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ კი, გვაქვს ამის ფუფუნება. ამისთვის ბევრი ვიშრომეთ, ბევრი ვიომეთ, ვიბრძოლეთ. რაღაცა ბრძოლები მოვიგეთ, რაღაცა ომები მოვიგეთ, უბრალოდ რაღაცა ბრძოლები შეიძლება წავაგეთ, მაგრამ საბოლოო ჯამში 2007 წლიდან მოყოლებული ყოველ წელს თითქმის ტრადიციულად ხდებით ოქროს ბრენდის მფლობელები. ეს ერთი. და მეორე, ვიზრდებით, ბაზარს უკეთესად სწავლობთ და ვცდილობთ ფეხი აუბათ მთლიანად დავეწიოთ მსოფლიო ტურიზმის ბაზარს. ამ შემთხვევაშიც ამ ბაზარს აქვს თავისი კანონები, თავისი წესები, რის მიხედვითაც უნდა იმოქმედო. ეს არის, აი მოვიყვა ნინოს სიტყვებს, რომელიც არის ჩვენი გენერალური მენეჯერი და მფლობელი თან. ისო ამბობს, რომ ალბათ ესეთი ცოცხალი რომ არ იყოს და ამხელა აზარტი და ადრენალინი არ იყოს ამ სფეროში, მე ვერ ვიქნებოდი ამდენი წელი. და ალბათ მართალიც არის. ძალიან ცოცხალია და როგორც აი ადამიანი ცოცხალი, რომელიც რაღაც ყველა გარემოს, გარემოებაზე, მოვლენაზე, მუსიკაზე, სიტყვაზე ვთქვათ, ხო, რაღაც სხვადასხვა რაღაც მაჩვენებლებზე და მახასიათებლებზე რეაგირებს, უბრალოდ ესე რეაგირებს ეს ბაზარიც. შესაბამისად, დღეს მსოფლიოში ძალიან პოპულარული მიმართულება ხდება, ყოველ შემთხვევაში ძალიან პოპულარული იორდანია. იორდანია ეს არის, მიუხედავად იმისა, რომ ახლო აღმოსავლეთია, აბსოლუტურად განსხვავებულია ყველა იმ ქვეყნიდან, რომელიც შეიძლება მას ეფარგლებოდეს, ესაზღვრებოდეს. და არის სხვა, უფრო მაღალი ხარისხის, ვიდრე თქვა სხვა ქვეყნები. ეს არის ქვეყანა, სადაც სამვარსკვლავიანი სასტუმროები, რომლის სამვარსკვლავიანი სასტუმროებიც კონკურენციას თავისუფლად უწევს თურქეთის 4-5 ვარსკვლავიან სასტუმროებს, ისევე როგორც ეგვიპტის 4-5 ვარსკვლავიან, ანუ და დელუქს კატეგორიის სასტუმროებს. შესაბამისად, ამ ქვეყანაში და პლუს ამას, ეს არის არ დამავისყლე საოცრებად უნდა ვთქვა, რომ ეს არის სამეფო ქვეყანა. მეფეს დედა ყავდა ფრანგი.
შესაბამისად ნახევრად არის ფრანგული ამ შეკითხვაში. ისეთ როგორ არის ევროპულია, ევროპულია ძალიან გავლენა, რადგან სუცდილობენ რომ ჯერ ხარისხი და დონე ძალიან მაღალია განათლების. შესაბამისად ცხოვრების. მომსახურებისაც აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა, აბსოლუტურად სხვანაირად გემსახურებენ აქ. აი თუ შევადარებთ თქვათ აღმოსავლეთის სხვა ქვეყნებს, აქ არის რაღაცა თითქოს თვითონ სიამოვნებთ. არავინ არ ემს ან როგორ გითხრათ თქვენთვის აკეთებენ ამას, არც გემსახურებიან, ესე რომ ვთქვა, არავინ არ არის დაკნინებული სიამოვნებას. ეს არის საოცარი ქვეყანა, დიახ, ნუ ახლა ყველაფერზე თავი დავანებოთ, პეტრა არის ცოცხლად შენახული ქვეყანაში, სადაც რა გითხრათ, ხა ეს არის ქალაქი, რომელიც ალბათ მერვე საოცრება მსოფლიოს, ალბათ ყველამ უნდა ნახოს სანამ. ეს არის მიზეზები, რის გამოც მედია ტურის. ეს არის, არა, იცით როგორ არის, მიზეზები არის ის, რომ პირველ რიგში ეს არის ახალი destination-ი, როგორც ეძახიან თვითონ ინგლისურად ტურიზმი ამ ბაზარზე ახალი მიმართულება შესაბამისად ჩვენს თან მით უმეტეს რომ ძალიან კარგი პარტნიორი ყავს რომ მომაც კარგი პირობები შემოგთავაზა გადავწყვეტეთ რომ საქართველოს არ წავართვათ ეს სიამოვნება და მით უმეტეს ზამთარი მოდის ახალი წლები ჩვენს ვცდილობთ ხოლმე რომ მოусმინოთ ჩვენ კლიენტებს ახალი წელი არ უნდათ რომ გაატარონ თბილისში არ უნდათ საქართველოში რაღაც ახალს ეძებენ მაგრამ ეს ახალი არიციან რა არის მოკლედ აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით შევთავაზობთ დღეს უკვე საქართველოს ბაზარს ახალ მიმართულებას იორდანიას და ჩავდა როგორც წესი უკვე ტრადიციად გვექცა მიყვა ჟურნალისტები პატიჟებთ თქვენ იმისთვის რომ პირველ რიგში თქვენ ნახოთ და თქვენი თვალით დაინახოთ და რა თქმა უნდა ობიექტის მიღმა ვინც მუშაობს კიდე ეს ადამიანები რომ რაღაცა თავისებურად თავის პრიზმით გაატარონ დაინახონ და მერე გადაცენ უკვე დანარჩენ მათივე კოლეგებს დანარჩენ ადამიანებს და ასე მე მინდა ვთქვა რომ საკმაოდ დიდი რეზონანსი უკვე გამოიწვია. ნახოთ ეს ყველაფერი როგორ აისახება შედეგებზე. და სწორედ ამიტომ ოდით გადავიდეთ როგორც ინსტრუმენტის ერთ-ერთ სახეობაზე, ხომ? თქვათ PR-ის როდის ირჩევენ ამას? როდის მიმართავენ კომპანიები, რამდენი დამართლებს და რა არის მიზეზი იმისა, რომ აუცილებლად ჩემს ამათომ აქტივობაში უნდა ჩავრთო მედიატორი. იცით ალბათ ყოველას, ვისაც როდეს მე გვისწავლია, წაგვიკითხავს რაიმე პიერთან დაკავშირებით, ეს ჩვეულებრივი სტანდარტული ერთ-ერთი იარაღია, სხვა იარაღების რიგში. თუმცა ძალიან ხშირად მედიატორი საკმაოდ ძვირადღირებული სიამოვნება, თუ თქვათ ეს ტურისტულ სახება მით უმეტეს, რადგან ეს თქვათ გადაადგილებას, იქ ცხოვრებას, კვებას, ძალიან ბევრ რაღაცასთან არის დაკავშირებული, მით უმეტეს თუ ეს თქვათ არის საზღვრებს გარეთ. როდის იყენებენ? იყენებენ იმ შემთხვევაში, როდესაც აუცილებელია პროდუქტის დაგემოვნება, კონკრეტული გამოცდილების მიღება და ამ გამოცდილების გაზიარება. ყველაზე კარგი და ეფექტური როგორც ხარჯის ასევე შედეგის კუთხით არის სწორედ ადამიანები, რომლებმაც საკუთარ თავზე გამოცადეს და იგემეს ის, რასაც ხვალ ბაზარს თავაზობს ესე თუ ის კომპანია. ამ შემთხვევაში სწორედ ამიტომ იქნა ეს იარაღი, ესე ვთქვათ, არჩეული. და შევარჩიეთ თითქმის ყველას, უბრალოდ შევეცადეთ, ვისაც დრო ქონდა და საშუალება ქონდა, მედიის, სხვადასხვა მედიის წარმომადგენლები ერთად წაგვეყვანა იმ ქვეყანაში, რომელსაც თვლით რომ არის განსაკუთრებული და რომელიც გვინდა რომ შევთავაზოთ, უბრალოდ უკვე ვთავაზობთ 29 დეკემბრიდან ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს ტურისტებს. აქ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ ახსენეთ რომ ერთგვარი ეგზოტიკა შეიძლება იყოს ქართველი დამსვენებლებისთვის იორდანია. თუმცა ხშირ შემთხვევაში აქამდე ყოველ შემთხვევაში ჰქონდა გამოცდილება რომ ზამთრის პერიოდში ძალიან ხშირად ვსტუმრობდით ეგვიპტეს. შესაძლებელია განსხვავებები თქვათ ფინანსური მაჩვენებლებისთვისაც არის ერთ-ერთი ფაქტორი, გავავლოთ პარალელი აქვე. კი ბატონო, რა თქმა უნდა. პირველ რიგში ეს იგი ეგვი როგორ გითხრათ, ეს იგი ეს არის ორი აბსოლუტურად განსხვავებული ქვეყანა ეს ერთი. თუმცა სანახაობრივად ალბათ ძალიან კარგია თუ მოგეცემა იმის შესაძლებლობა ადამიანის ცხოვრებაში რომ ნახო ეგვიპტე. ოღონდ ეგვიპტე სრული მისი მნიშვნელობით ეს არის ყოველას გონია ხოლმე რომ ეს არის გიზას პირამიდები. გიზას პირამიდების იქით არის კიდე ნილოსის მთელი გაყოლება, მთელი რა ვიცი ქალაქები, ხუთი სხვადასხვა ქალაქი რომელიც მოგითხრო გაჩვენებს, გიყვება, გელაპარაკება იმაზე, საიდან მოდიხარ. იორდანია ამ შემთხვევაში არის ქვეყანა, სადაც ყველას დაუდგავს ფეხი ყველა რელიგიის, იესო ქრისტეს, მარიამ ღვთისმშობელს, მუჰამედს და ასე შემდეგ.
ეს არის ქვეყანა, სადაც არის როგორც, ну, გადმოცემით ყოველ შემთხვევაში ეს ამბობენ, არის მოსეს ძმის არონის საფლავი. აქ არის ეს არის ქვეყანა, სადაც სოფლიო მერვე საოცრება არის პეტრა, რომელიც ძლივს და შემთხვევით აღმოაჩინეს. ანუ ვერ შეადარებთ ამ ქვეყანას, თქვათ ამ კუთხით. Tumca aris, tkat zamtris periodi sheleba Jordania upro tsheli iqos vidre Egipte da tkat sheleba es tkuentis mishnalovani iqos. Meores mkhri Jordania mains upro magali kategoriis sakurorto zona aris vidre tkat Egipte. Tumca Egipteshits aris ratkonda zalen magali kategoriis sastumroebi. Plus amas აქ არის ქტარის ზღვა, რომელზეც ახლა იქ არის წითელი ზღვა. ქტარის ზღვაზე ახლა ლეგენდები დადის ქვეშ. დეტალები შეიძლება ძალიან შორს წაგვიყვანს. რაც შეეხება ფინანსურ მაჩვენებელს, თქვათვისთვისაც ეს არის ერთ-ერთი გადამწყვეტი, როცა ძირჩევს სათავდეს, როგორ დაისვენოს ვისთან ერთად გაატაროს დრო და ესე შემდეგ. მე მაინც ვიტოვებ იმეთ, რომ საქართველო ნებისმიერი ადამიანისთვის, განსაკუთრებით ტურისტის, ანუ ტურისტულ პერიოდში, თუ ტურისტია უბრალოდ იმ პერიოდში, მნიშვნელობა აქვს არა მხოლოდ ფას ამ შემთხვევაში, არამედ ფასის და ხარისხის თანხვედრას და ამ ორის ურთიერთკავშირს. დღესდღეობით ჩვენ საოცრად დაბალ ფასს თავაზობთ იორდანიაზე, რადგან ყოველ ძალიან მნიშვნელოვანი დიდი ევროპის მასშტაბისთვის დიდი პარტნიორი, რომელიც არის ტუი. იმიტომ რომ თქვენ იცით ალბათ, რომ ევროპაში, მთელ მსოფლიოში უფრო სწორად, არსებობს ორი ძალიან დიდი კომპანია, ეს არის ტუი და ტომას კუკი. ერთ-ერთი არის ჩვენი პარტნიორი იორდანიაში. შესაბამისად ძალიან ბევრი ვიმუშავეთ ამ პროექტზე, დიდი ხანია ვმუშაობ და მივაღწიეთ ფას, რომელიც უნიკალურ ამ შემთხვევაში უნიკალურ შეიძლება დავარქვათ. ეს არის 600 ევრო. ეს არის 7 ღამე, 8 დღე, ფრენა, კვება და სასტუმრო. ანუ შედის ყველაფერი, რაც უნდა შედიოდეს სტანდარტულად. იბეთან. თქვენზე არის მხოლოდ პირადი ნივთები. ჩაალაგოთ სერბეთანში და უკავშირდეთ ინტერკონტინენტალს და გაატაროთ დრო არაჩვეულებრივ გარემოში ძალიან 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 სასიამოვნოდ. რაც შეეხება ისევ და ისევ მოდით დაუბრუნდეთ მედიატორს. თქვენ აერჩიეთ სეგმენტი, რომელსაც არასოდეს არ ცალია. ყოველთვის არის დაკავებული ონლაინ რეჟიმში ჩართული მუდმივად. რა სირთულეები შეიძლება ახდეს? მოდით გავიმეტოთ რჩევები ადამიანებისთვის, იმ კომპანიების წარმომადგენლებისთვის, ვისაც არ აქვს ამის გამოცდილება. რა სირთულეებს შეიძლება გადააცხდნენ ისინი ასეთი პრეცედენტის, თქვათ, განხორციელებისას? წინასწარო მქონდათ ინფორმაცია და იყვნენ უფრო მეტად მობილიზებულები. თქვენ თავად მქონდათ რაიმე პრობლემები ამ მიმართულებით? დაგეგმა, შესრულება, თქვათ. იცით როგორ არის? ეს ხომ რაღაც სოციალური ორგანიზმივით არის, ანუ მედიატორიც მიყავს ადამიანები, რომლებსაც თავის გარემო აქვს, თავის სამყარო აქვს, თავის წარმოდგენები აქვს, თავის მოლოდინები აქვს. პირველ რიგში ყველაზე დიდი სირთულე არის ხოლმე მოლოდინი. მოლოდინი ხარ ას ნიშნავს იმას, კი არა, როგორ ქვეყანას ნახავენ, იმაზე მეც ნახულობენ და იმაზე უკეთეც ნახულობენ, ვიდრე თქვა შეიძლება თავიდან შეპირდეთ რა თქმა უნდა. მაგრამ აქ არის საუბარი იმაზე, ჩვენ ქართველები ცოტა მიჩვეულები ვართ ნაკლებად, აი თქვათ, როგორ გითხრათ, თქვათ, ესეთი გრაფიკი შეიძლება ცოტა სტრესული იყოს, ცოტა შეუჩვევლები ვიყო და აი ყველაზე ძირითადი პრობლემა თქვათ არის ეს. მე არის იქ რაღაცა გადაღების უფლებები, რომელიც თქვათ კონკრეტულ ადგილებში გააქვს, კონკრეტულ მიუხედავად იმისა, რომ ამასაც წინასწარ აგვარებ, რა თქმა უნდა, წინასწარ იღებ ამ ესეგრეთ წოდებულ ფერმითებს, მაგრამ ну майнц ეს თქვათ პრობლემა რჩება. ეხლა იცით როგორ არის, ოპერატორის საკუთარი ხედვა აქვს, თუმცა რაღაც სხვა უნდა, დიდი ხანი უნდა, 2 საათი უნდა, 3 საათი უნდა რომ გადაიღონ. სინამდვილეში 3 საათის ფუფუნება არასდროს არ არის მედიატორში. აი სამწუხაროც არის, ეხლა როდესაც პეტრაში ჩადიხარ და შეიძლება ცხოვრებაში ერთხელ მოხდე 5 საათი გაქვს სულ. და თქვათ მეტი არ გაქვს. მაშინ როდესაც 21 და 24 საათიც არ გყოფნის. Ну ай ეს არის ის სირთულეები, თქვათ, რომელსაც აწყდები. მე ის კონკრეტული როგორ თქვა ის ამოცანები, რომელიც თქვათ, გინდა რომ მაქსიმალური რაოდენობის აჩვენო, გინდა რომ მაქსიმალურად ასიამოვნო. შეიძლება ესეც რაღაც მომენტში ცოტა სტრესული იყოს მათთვის, იმიტომ რომ შენი მონდომება ნიშნავს იმათი რაღაც დაღლას, კაც ზედმეტად მეტის ნახვას და ასე შემდეგ. არა, ეს ის სფეროა, რომელსაც მეტის ნახვა არასოდეს არ დაღლის. მე დარწმუნებული ვარ, თქვენ ისეთი პროფესიის ადამიანები გყავდა წაყვანილი. რა სარგებლის მომტანი შეიძლება გახდეს ეს აქტივობა ამ თუ იმ კომპანიისთვის? მოდით მოტივაციისთვის გავიმეტოთ რჩევებით. თქვენ თავად რას ელოდებოდით? რამდენად მიიღეთ შედეგი, თუ ეს შედეგი იზომება შემდეგ თქვენ სეზონების მიხედვით, თუ როგორ ზომავენ? იცით როგორ არის შედეგი ხომ ჩვენს პროფესიაში? ძალიან გაზომვადი
მედია, ანუ პირდაპირ გაყიდვებზე აისახება, პირდაპირ გამოხატულია იქ რაღაც რეიტინგებში, შემდეგ უკვე გაყიდვებს, შემდეგ დამოკიდებულებაში და ასე შემდეგ და თუ ეს მითუმეტეს თუ ამას იკლებთ პერიოდულად, ეს ძალიან ნათელია. შედეგს რაც შეეხება, შედეგი პირველ რიგში მიზანი უფრო სწორად ამოცანა იყო ის, რომ ადამიანებს თავად ენახათ ეს ქვეყანა და თავად ისე შეყვარებოდათ, როგორც ვთქვათ, მე მიყვარს დღეს. Rats ჩამოვედით, 13 ნი ვიყავით და ნუ რა ვიცი, ხა რა შეიძლება მათ მიერ უკვე ჩემთვის მიცემულ თუ მოყოლილ თუ გაზიარებულ ინფორმაციას, ნუ მათ უყვართ, იმიტომ რომ დღე არ გადის ხა პრინციპში, რომ ერთმანეთთან არ ვიკონტაქტოთ. ყოველ დღე, დღეში რამდენჯერმე ეს ხდება მუდმივ რეჟიმში. Ну ადამიანური ურთიერთობების უფრო უკეთ წარმართვისთვისაც ერთ-ერთი საშუალება არის მისთვის. მაგრამ სარგებელი ის გამოთმოდით ვიყოთ თათა პირდაპირები და ვაღიაროთ. სარგებელი, სარგებელი პირდაპირ გეუბნებით. ეს არის ის დამოკიდებულება, რომელსაც ვერცეთი სხვა ინსტრუმენტი, პიარ ინსტრუმენტი ამ ადამიანებს ვერ მოახვევდა თავზე. მათ ეს უნდა ეგრძნოთ, მათ თვითონ უნდა შეყვარებოდათ და თვითონ უნდა გაჩენოდათ ის დამოკიდებულება და განწყობა ამ ქვეყნის მიმართ. მოკლედ, თუ გინდათ, რომ იმ კომპანიის ხელმძღვანელებს და პიარ დეპარტამენტის წარმომადგენლებს მიმართ, თუ გინდა ჟურნალისტების კეთილ განწყობა მოიპოვოთ, რომლებიც შემდეგ გადასცემენ ამავე განწყობას ზუსტად საკუთარ აუდიტორიას, იქნება ეს მსმენელი, მკითხველი თუ მაყურებელი, თქვენ შეგიძლიათ თამამად დაგეგმოთ მედიატურე ჟურნალისტებისთვის. ეს არის ერთ-ერთი აუცილებელი რამ, რომელიც აქტივობებში აუცილებლად უნდა იყოს ჩადებული. ეს გააჩნია ნიეთით როგორ არის ეს გამომდინარეობს ჩემთვის მაგალითად როგორც ამ შემთხვევაში ტურისტული კომპანიისთვის ალბათ არის აუცილებელი იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ჩემი პროდუქციის ესე კარგად დაგემოვნება საშუალება უბრალოდ არ არის სხვა შემთხვევაში შესაძლებელი არ იყოს მედიატური და იყოს აბსოლუტურად სხვა ღონისძიება როგორც ვთქვათ არ ვიცი მაგალითად სემპლინგი მაგალითად კონკრეტული კოსმეტიკური საშუალებების შეიძლება იმ კოსმეტიკური კომპანიისთვის იყოს საუკეთესო და სულ არ იყოს საჭირო იმ კომპანიაში ქარხანაში მედიატურის მოწყობა. გასაგებია. რაც ეხება რჩევებს იმისთვის, რომ ჩვენი მსმენელისთვისაც იყოს ნათელი, წინასწარ მოემზადოს ამ ყველაფრისთვის, სად არის შესაძლებელი ყველაზე თბილად გავატაროთ ეს ჩვენთვის დამახასიათებელი ცივი სეზონი და რა კონკრეტულ რჩევებს მისცემდით მათ? იმდენი ვისაუბრე ხა იმაზე იორდანიაზეც ხდება თქვა რომ იორდანია არა მართლაც იორდანია იმიტომ რომ ალტერნატივა ბუნებრივი არსებობს რა თქმა უნდა ეგვიპტე ყოველთვის არსებობს და არსებობს კიდევ ცხელი ქვეყნები რომელიც 24 უბრალოდ 24 საათი მთელი 12 თვის განმავლობაში ტროპიკული ქვეყნებია თუმცა თუ მართლა მოგბეზდათ სიცივე არ ვიცი ქართული ახალი წელი და ასე შემდეგ თავისუფლად შეგიძლიათ 29 დეკემბრიდან პირდაპირ ჩარტერული რეისებით ვიწყებთ ფრენას ყოველ კვირა დღეს. ეს ნიშნავს, რომ პირდაპირ 3 საათში პირდაპირი ფრენით იქნებით იორდანიის დედაქალაქ ამანში. აირჩიეთ სადგენდობა წითელ ზღვაზე თუ მკვდარ ზღვაზე და აირჩიეთ გენდობა თუ არა იახტაზე გაატაროთ 31 დეკემბერი. იმიტომ რომ ეს არის ის პროგრამები, რომელსაც ჩვენ თავაზობთ ჩვენ ტურისტ რა შეიძლება პირად ნივთებს რომელიც მაგალითად უნდა კონდეს თან შესაძლებელია რაც მივდივართ ჩვენ ამ დროს ყოველთვის ვცდილობთ ვიყოთ ხალვათად შემოსილები შესაძლებელია რომ რაღაცა სამოსეც მიგვითითოთ რის წაღება შეიძლება რის წაღება არ შეიძლება ტემპერატურული მაჩვენებელი ხშირად სხვაობა გვაბნევს ხოლმე აქ ხა ჩვენ სანამ ვიყავით იყო 26 გრადუსიდან 28 გრადუსამდე 30 გრადუსამდე რა შეიძლება ტანის სამოს ეგვიპტის ანუ ნებისმიერ თქვა სხვა აღმოსავლეთის ქვეყნიდან გასხვევით რაც გნებავთ ის ჩაიცვით რაც გნებავთ ის ატარეთ ეს იმდანაც ევროპული ქვეყანაა, რომ ამ აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა, ვინ როგორ გამოიყურება და როგორ ისვენებს. თავერე თქვენი გძნოთ თავი კომფორტულად. იცით რამდენად არ აქვს მნიშვნელობა? მაგალითად ერთ-ერთ ჟურნალის ხვთაწილად ესეთი მე ვთვლი რომ ბედნიერება რაღაც მომენტში ყოველ შემთხვევაში ნუ რელაქსაციის კარგი საშუალება მასაჟი გაუკეთა იმ ადამიანმა რომელმაც გაუკეთა ორი თვის წინ თქვა ანჟელინა ჯოლის მანამდე კიდევ თქვა ცნობილ სხვა ადამიანებს შესაბამისად, როგორ გითხრათ, როგორ გნებავთ ისე გაერთეთ და დაისვენეთ. ძალიან დიდი მადლობა კომპანია ტურ ოპერატორს Intercontinentals მედია ტური მოაწყო მან ცოტა ხნის წინათ, ჩემს სტუმარი გახლდათ პერდ მარკეტინგული კომუნიკაციების მენეჯერი თათა საყვარელიძე, ჩვენ გავიგეთ მედია ტურის დანიშნულების შესახებ, სულ ცოტა ხანში საინფორმაციო გამოშვების შემდეგ კი გაცემა კვლავ ბრუნდება ეთერში, მადლობა რომ გვისმენთ. შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად.
Საღამოშთეობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ყოველას გრძელდება გადაცემები. არ ფორუმი, მე ამ გადაცემის წამყვანი ნინი ხუგაშვილი ვარ. გადაცემის პირველ ნაწილზე ვისაუბრეთ მედია ტურზე, რომელიც ცოტა ხნის წინ ტურ ოპერატორმა ინტერკონტინენტალმა განახორციელა. Და თუ გსურს რომ თქვენი დასვენება გახდეს ძალიან სასიამოვნო, თქვენ შეგიძლიათ ამ კომპანიას დაუკავშირდეთ. Მის ამარძე ალექსანდრე ყაზბეკის 36-მე მიბრძანდეთ და დაუკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე 229-43-43. რაც შეეხება გადაცემის მეორე ბლოკის მთავარ თემას, სტრატეგიული კომუნიკაციების აგენტო პერიტუს გრუპი აცხადებს ბლოგერების კონკურს თემაზე საზოგადოებასთან ურთიერთობის სფერო დღეს. ელდერ პირმისაშვილი, პერიტუს გრუპის დამფუძნებელი და პერ ექსპერტი სატელეფონო ხაზზე, მოგესალმებით ბატონო ელდერ. Მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელებს. Და მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ძალიან საინტერესო წამოწყებაა ბლოგერების კონკურსი, რომელსაც აქამდე მე რამდენადაც მახსოვს, პრეცედენტი ჩვენს ქვეყანაში არ ქონია. Piaște tăcăbăbii tăcămde mătlos ar copila piaște roșii blogerii bis concursi. Rătom gădat cuitet răsem săxureba, dar visează udile mașii monetile obis mireba. Te-a chen tauri motivația ei care au zogadat piaște peros șesăcheb zălian beuri informația cartul în azi Samsung harut cartul internet sursă și armoi zebneba. Dar și la tauri scholmer. Mă ubnebi Europa, iar și așa, guinga informația, magram, este ara formalul la tumi uireb, scoada scoat cu atpia specialiste biscan, tara se busaga sa siuțe platforma, sada tari sarmut genul, scoada scoat epistie, iar masalebi. Sore damitom, da tanzalian de dimnișelul bacot, revandeli monhmare beli, ca internet este tu, șolebru monhmare beli, monhmare beli, arunda, zalian beuri informații, mireba, arame, da interese și întroași personaluri azrebi, da zus, da tam personaluri azrebi, cam atoa și uzlia blogerii pe social cele și activuri adamiane. Sunt mudmila țeren, sunt mudmila tarian activuri. Bine, să vom să ce mizani, să bolo mizani, dar cum da arisop, iar și să heb informire bistonem done gaizar, to să mă rog de snobiere, bă, da este escoari, nabigi, hoțuengan, o dava interesat adamiane bim. Rom motivi condet mat șecnan priari și să hep scoade sfate pispost, ebi statie, ebi da se șebneg. Ese de mine bevin și izleba Ironen, ucoe, șem de gari blogere, birom să cacu cacu tare blogi de tot ram de nimet lisa întuis gan ma vloba și acuer neben, ma se permanentul et post, ebi stușe se zlebeliam holo de erti publicații sau autorit schi mohtes. Se ia și izleba erti publicații sau autorit schi mohtes, și în special la tarșe uzbudet rom ar popili ora უხეში სელექცია, ასე რომ ყველა შეუძლია ვისაც კი ერთი პოსტი მაინც აქვს დაწერილი და აქვს ბლოგი, ასევე სოციალურ ქსელებში აქტიურ ადამიანებს, რომელსაც აქვს წარმოდგენა პიარზე, რომლებიც თქვათ მუშაობენ საზოგადოებასთან ურთიერთობის სფეროში, ან რომლებიც საერთოდ არ მუშაობენ, მაგრამ ამ ბოლო დროს ძალიან პოპულარული გახდა პიარი, მის შესახებ თქვათ სხვადასხვა ტიპის ინფორმაციებს აკეთებენ ხოლმე, ხშირ შემთხვევაში თავიანთ პერსონალურ გვერდზე წერენ ამ ინფორმაციას და ჩვენ გვინდა რომ უბიძგოთ ადამიანებს, რომ ერთი შექმნან ბლოგი იმისთვის, რომ თავიანთი აზრები გაუზიანო, ნაჩილებო უფრო მეტ ადამიანს და ფაქტობრივად მათ შექმნა თავიანთი პერსონალური პლატფორმა. შესაბამისად, ეს პლატფორმა შეჯამდება შემდეგ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სხვადასხვა ტიპის მასალები იქნება და თქვათ ერთმანეთს გაუზიარებენ აზრებს, თქვათ ერთი წაიკითხავს მეორის პოსტს, ნახავს რა ტიპის ტენდენციებია და თან სპეციალურად თემაც არ შეუზღუდეთ და ვთქვით, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობა დღეს. ანუ ეს შეიძლება იყოს, თქვათ, ვიღაცა შეიძლება ნეგატიური ასოციაციები ქონდეს ამ პროფესიასთან, ვიღაცა შეიძლება სხვანაირად ეგონოს და შემდეგ გვინდა, რომ რაღაცა ონლაინ დებატები მოვაწყოთ, ფაქტობრივად სას გამოიწვევს იმას, რომ განვიხილავთ სხვადასხვა ტიპის მოსაზრებებს, რატომ ფიქრობენ ეს ადამიანები ასე, რამის სამის საფუძველი ზოგადად როგორია ეს პროფესია და შევაჯამებთ ერთგვარად თქვათ სხვადასხვა ტიპის ადამიანების გამონათქვამებს და პოსტებს, რატომ აქვთ მათ ესეთი ტიპის იმიჯი შექმნილი პიართან დაკავშირებით. როდემდეა საბუთების მიღების ვადა, ასე თქვათ, პოსტის გამოგზავნის გულისხმობ ამ შემთხვევაში? როდემდე შეიძლება? 26 იანვრამდე გვაქვს ჩვენ გახსნილი ჩვენი სივრცე, სადაც შეიძლება თქვათ მათ გამოაგზავნონ თავიანთი პოსტი, არანაირი შეზღუდვა არ გვაქვს. ველოდებით ძალიან აქტიურ კამპანიას ვაწარმოებთ და მინდა მადლობა გადაგიხადოთ, რომ ესე აქტიურად აშუქებთ ჩვენ კონკურსის შესახებ ინფორმაციას, რადგან თქვენთან ზუსტად ის მიზნობრივი აუდიტორია, ვინც არის დაინტერესებული საზოგადოებასთან ურთიერთობის და ზოგადად კომუნიკაციების
dargit, da minda ro aravis ar sheeshindes, es ar aris ar chatvalos ro ik iseti shempasebleb arian, romesas ame moetsonebat an ar moetsonebat, ratkma unda aris gamarjobitobis principi, magram es principi aris zalian loyaluri shercheva, qvela posti zalian saintereso ikneba, imtoro parto mashtabze gavtsdeba ეს პოსტები, ანუ ჩვენ სხვადასხვა ტიპის რესურსებს გამოვიხსენებთ, იგივე მედია რესურსებს, სადაც მივაწვდენთ ხმას იმის შესახებ, თუ რა არის ეს პროფესია და როგორ ვითარდება და როგორ წარმოუდგენიათ ქართულ ვთქვათ ბლოგერებს და სოციალურ ქსელებში აქტიურ ადამიანებს პიარის შესახებ, როგორ წარმოუდგენიათ, ასე რომ არ მინდა რომ თავიდან კრიტერიუმები იმიტომ არ აგვაქვს ბევრი ჩამოყალიბებული, რომ არ შევაშინოთ ის ადამიანები, ვინც წერს და არ შეეშინდეს რომ თქვათ რომ ვიღაცა ისეთი შეფასებს ან მოეწონება, ან არ მოეწონება. Ელდერ, შეფასებისას კრიტერიუმები ალბათ მაინც იქნება გამოყენებული, ხო? კი, რა თქმა უნდა, იქნება კრიტერიუმები, აქ ვაფასებთ ერთი, რომ რამდენად კარგად ხედავს დღევანდელ სიტუაციას, მეორე თქვათ ის პიარის მეთოდები და ზოგადად სტრუქტურა, რაზეც ეფუძნება ეს პროფესია, რომ იყოს აღწერილი და რამდენად არის მასში გამოხატული პერსონალური აზრი. ანუ ეს არის ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანი, რომ არ დააწერონ ადამიანებმა მხოლოდ და მხოლოდ რაღაც კომპილაცია, ანუ სხვადასხვა ტიპის მასალების, ან თქვა გადმოთარგმნილი სტატიები, არამედ მათი აზრი იყოს დაფიქსირებული ამ პროფესიის შესახებ და დღევანდელი სიტუაციის შესახებ. იმიტომ ძალიან დიდი ტენდენციები არის მთელ მსოფლიოში, მაგალითად ამერიკაში გაცილებით კარგ მდგომარეობაშია და პიარის ოქროს ხანასაც ამბობენ ახლა, რომ აქვს ამერიკულ პიარს. ევროპაში დღეს რამდენი გამარჯვებულის გამოვლენა შესაძლებელი? სამი გამარჯვებული გვეყოლება და ერთი მკითხველების სიმპათია, ანუ სამ გამარჯვებულს გამოავლენს ჟიური და ერთი გამარჯვებული, რომელსაც უფრო მეტი წაკითხვადობა ექნება და თქვათ Facebook-ის გვერდზე უფრო მეტი მოწონება ექნება, შესაბამისად ეს ანუ სულ 4 გამარჯვებული გვეყოლება. და რა შეეხება პრიზებს? პრიზებს გვაქვს ფულადი პრიზები, 300, 200 და 100 ლარი სიმბოლური პრიზები და ასევე თქვათ სიურპრიზ გეგმავთ იმ ადამიანისთვის, ვის მკითხველის სიმპათია იქნება. რამდენ გეგმავთ, როგორია თქვენ დაინტერესება, რამდენ შემოდის უკვე განაცხადები ამ მიმართულებით და იგი იქნება თქვენ როგორ ვიფიქრეთ თავიდან ცოტა ყველა მოგმართავს კითხვებით, რომ რა კრიტერიუმები არსებობს და ცოტა არსებობს რაღაც ტიპის შის ფაქტორი, რომ რაღაც ისეთი არ დავწერო, რაც თქვათ არ იქნება. ეს დამახასიათებელია პირველად, როდესაც ტარდება, ხო? კი, კი, და შესაბამისად აი ეს ერთადერთი ფაქტორია შემაფერხებელი, თუმცა ვფიქრობ, რომ ინტერესი დიდი არის, დროც საკმაოდ ბევრია, რომ დიდი შეზღუდვები არ გვაქვს და ყველას ურჩევ, რომ გამოიყენოს ეს შესაძლებლობა ბლობა იმისთვის, რომ ერთი ვისაც არ აქვს თქვათ გააკეთოს ბლოგი და მეორე ვინც წერს თქვათ აქტიურად სოციალურ ქსელებში და სხვადასხვა ტიპის პერსონალურ აზრს აფიქსირებს, თან ახაც არ არის მოცულობაზე ძალიან დიდი მნიშვნელობა გამახვილებული, შეუძლია ძალიან მოკლე და ლაკონური იყოს, უბრალოდ პერსონალური აზრი აუცილებლად უნდა იყოს ჩამოყალიბებული პიარის მდგომარეობაზე დღეს საქართველოში როგორი სიტუაცია. საკონკურსო პოსტის გამოგზავნის ბოლოდან გავიგეთ, რომ ეს არის 26 იანვარი, მაგრამ შედეგების გამოცხადება როდის მოხდება და რა ფორმით? შედეგების გამოცხადება, როდესაც დასრულდება ყველა მიღებული პოსტის ყველა პოსტი მივიღებს და ჟიური განიხილავს, შემდეგ თქვა გვექნება სპეციალური პრეზენტაცია მოწყობილი, სადაც მოვლენ გამარჯვებულები, ვისაუბრებ თქვა ზოგადად რატომ გამარჯვა ამა თუ იმ პოსტმა, რა შედეგი მივიღეთ, ზოგადად ამ პიარ მიზანს რამდენად მივაღწიეთ, რაც ქონდა, რომ თქვა გაგვეზარდა ცნობადობა თქვა საზოგადოებაში, ზოგადად პიარის შესახებ და პოპულარიზაცია გაგვეკეთებინა როგორც სფეროს შესახებ, რამდენად მივაღწიეთ და რამდენად არის ეს ის შედეგი, რაც გინდოდა რომ მიგვეღო. ჟიურის წევრების ვინაობა გასაიდუმლოებულია თუ შეიძლება რომ მოვისმინ გავიგოთ? იასენდერობით გასაიდუმლოებულია, თუმცა პიარის სფეროში ძალიან გამომდინარე პროტექციის ალბათობა რომ გამორიცხოთ. ასე რომ ეს მიუხედავად იმისა რომ მაინც შემდეგ პერსონალური ბლოგები იქნება და თქვა ექსოდინებათ ვინ არის და ასე შემდეგ, ანუ თვითონ ჟიურის წევრებს მაინც ვიტოვებთ იმეც და რომ ძალიან საინტერესო პოსტები შემოვა და ჩვენს მომავალში უფრო აქტიური გახდება ეს კონკურსი პია საზოგადოებისთვის.
Ძალიან დიდი მადლობა ელდარ პერმისაშვილი, პერიტოს გრუპის დამფუძნებელი და პიარ ექსპერტი, საუბრობდა გადაცემაში PR ფორუმი. Მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სტრატეგიული კომუნიკაციის აგენტო პერიტოს გრუპი აცხადებს ბლოგერების კონკურს თემაზე საზოგადოებასთან ურთიერთობის სფერო დღეს. თქვენ შეგიძლიათ, რომ თუ გიფიქრიათ ამ თემაზე, თუ უკვე ხართ თქვა შემდგარი ბლოგერი ამ მიმართულებით, დაუკავშირდეთ ამ კომპანიას, მიაწოდოთ თქვენი ნამუშევარი გამარჯვებულ პოსტებს, გამოავლენს PR სპეციალისტებისგან შემდგარი კომპეტენტური ჟიური, ასევე გამოვლინდება როგორც ელდარისგან გავიგოთ მკითხველის სიმპათია, გამოვლინდება ასევე სამი გამარჯვებული, რომელსაც გადაეცემა ფულადი პრიზები. Და ასევე პრიზით, რომელიც არის გასაიდუმლოებული, დაჯილდოვდება თქვენ მკითხველის სიმპათია საკონკურსო პოსტის გამოგზავნის ბოლოვე და რაც შეეხება როგორც უკვე აღნიშნა, ეს იქნება 26 იანვარი. ყველას გისურვებთ წარმატებებს გადაცემამდე. ფაქტობრივად დასრულებულია, გახდეთ ნინი ხუგაშვილი და საუკეთესო სურვილებით მომავალ საეთერო შეხვედრამდე გემშვიდობებით. ბედნიერად. Როგორ აამუშაო შენი იდეა? Როგორ დაგეგმო შენი წარმატება? Როგორ დაეუფლო ურთიერთობის ხელოვნებას? შემოუერთდი ჩვენს ფორუმს. შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. Radio Imedze